ფოთში ნიკო ნიკოლაძის კოშკის ნაწილის შესაძლო დემონტაჟს გამოეხმაურა სალომე ზურაბიშვილი აზრის და ქალაქის აღსადგენად ნიკოლაძის კოშკი უნდა დაანგრიონ, ამისთვის მოუგონეს საბჭოთა მინაშენის სტატუსი. სინამდვილეში ნიკოლაძეს სახელი უნდა გააქრონ ვშიშობ ამ გაქრობაში ჩემი ფაქტორის ფიგურირებს. აქ მიშა ვერ იტყვის ჩემი წინაპრებიო, ამითი უნდათ გააქრონ თავისუფალი ევროპელი, ნამდვილი მშენებელი ქართველი მოღვაწის განუმეორებელი პიროვნებაც. მგონი ამ თავიანთი უარგისი ოცნების შესრულება გაუჭირდებათ, რაც არ უნდა აჩქარებული ტემპებით იმუშავონ, თქვენი დრო იწურება და ამაზედაც პასუხი მოგეთხოვება, დაცხადებს ზურაბიშვილი. დღეს ფოთში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია და კოალიციის ახალგაზრდული მოძრაობა ნიკო ნიკოლაძის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე გამაფრთხილებელ აქციას გამართავენ და მე-16 საუკუნის ისტორიული ძეგლის ნაწილის შესაძლო დემონტაჟს გააპროტესტებენ. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შესაძლო განადგურებაზე სიუჟეტი მეცხრე არხმა რამდენიმე დღის წინ მოამზადა.